პირეთის შემოშაობას იწყებს მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური. ეს არის ახალი 12-ე სოფო ჩაკვეტაძესთან ერთად. გამარჯობა. ქართულ ოცნებაში კოალიციის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები წარადგინეს. ბიძინა ივანიშვილი დარწმუნებულია, რომ კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებში წარმატებებს მოიპოვებენ. ვინ გახდა ივანიშვილის რჩეული? ამას ნოდარ ჩაჩუასთან გავიდეთ. ეს ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ნოდარ, გამარჯობა. დიახ, ბიძინა ივანიშვილმა დღეს 17 მაჟორიტარობის კანდიდატი დაასახელა და მე შემიძლია უკვე ჩამოგვითვალოთ ის სახელი და გვარები, თუ ვინ იქნება ის ადამიანები, ვინც 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების დროს სხვადასხვა რაიონში იყრისკენს ქართული ოცნების სახელით. და ესენი იქნება სიღნახში, ეს არის გელა ნიკოლაიშვილი და ეს არის მეწარმე ბიზნესმენი, დედოფლისწყაროში ალექსანდრე თამაზაშვილი, თამაზ თამაზაშვილის შვილი, როგორც ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა, ეს არის ადამიანი, რომელიც ამ წუთებში ეს არის პირველი მსხვერპლი თამაზ შემდეგ, რაც ბიძინა ივანიშვილი პოლიტიკაში გამოჩნდა და თავად ბიზნეს შუის პოლიტიკაში გამოჩენის მსხვერპლი, ლაგოდეხი ლუკა კურტანიძე, რამდენიმე გზის ჩემპიონი და ცნობილი სპორტსმენი, ასევე სახალხო კრების წევრი, ყვარელი დავით ქევხიშვილი, ესეც ასევე სპორტსმენი, ახმეტა ზურაბზვიადაური, ბორჯომი გედევან ფოფხაძე, ახალციხე გურამ კუტალაძე, ადიგენი ბიძინა გუჯაბიძე, ასპინძა თემურ მაისურაძე, ონი თამაზ გია ჯაფარიძე, მესტია ვიქტორ ჯაფარიძე, თერჯოლა ომარ ნიშნიანიძე, საჩხერე ქალბატონი მაიანა კობახიძე, ვანი გოდერძი ტყეშელაშვილი, წყალტუბო პაატა ქარეიშვილი, ხობი გიაბუკია, ჩხოროწყუ ლევანიზორია. ესის მაჟორიტარი კანდიდატები არიან, რომლებიც 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში ქართული ოცნების სახელით იყრიან კენჭს. როგორც ბიძინა ივანიშვილმა დღეს ჩვენთან საუბარში ჟურნალისტების შეკითხვაზე განაცხადა, მთავარი კრიტერიუმი ამ ადამიანების შერჩევისა არის სუფთა წარსული და ასევე პროფესიონალიზმი საკუთარი საქმის. მათ უნდა კონდეთ სწორედ ნაცხოვრები წარსულში, არ უნდა ჩნდებოდეს საზოგადოების ხრიდან და ჩვენი ხრიდანაც, კოალიციის ხრიდან სერიოზული კითხვები მათ წარსულზე. მე მხედველობაში მაქვს სიცრუესა და სიცრუეზე არ უნდა კონდეს აგებული თავის წარსული. ამ მხრივ ყველას აქვს აბსოლუტურად ღირსეული წარსული და თქვენ შეგიძლიათ თითოეული კანდიდატი განიხილოთ. კითხვები შეიძლება ერთი ორ კაცზე არსებობდეს, მაგრამ ამაზე არსებობს ძალიან ღირსეული პასუხებიც. ამის შემდგომ მისი გამოცდილებაც თუგნებავთ პოლიტიკური ხალხის დამოკიდებულება მათ ადმინცნობადობა და ესე შემდგომ, რაც უნდა ხდებოდეს პოლიტიკაში, არაფერი განსაკუთრებული არ გავიკეთებია. პირველ ორს წარმოგიდგენთ, რომ სუფთა წარსულს ცდილობდით მაქსიმალურად და პროფესიონალიზმს თავის საქმეში, როგორები არიან. იმის შემდგომ სხვა ცდილები, რასაც საზოგადოებას ცენ სხვათვის, მაქსიმალურად ვითვალისწინებთ ყველაფერს. აი, ეს არის მთავარი კრიტერიუმები უკვე, რისთვისაც ბიძინა ივანიშვილმა ეს ადამიანები დაასახელა. ჩვენ უფრო დეტალურად თუ რას აპირებენ ისინი და როგორი იქნება, ასე ვთქვათ, მათი სამოქმედო გეგმა პირდაპირ ეთერში საჩხერის მაჟორიტარობის კანდიდატს და ქართული ოცნების ერთ-ერთ ლიდერს გამო მანანა კობახიძეს ჩავთავთ. მოგესალმებით გამო მანანა, დაგისვათ ესეთ კითხვას, რისთვის უნდა მოგცეთ თქვენ იგივე საჩხერელმა ამორჩეველმა ხმა? მთავარი რისთვისაც, ანუ რა თვისაც თქვენ გააკეთებთ საჩხერეში, რა იქნება? მე მინდა გითხრათ, რომ წლების განმავლობაში საჩხერეში რეალურად ხელისუფლებას არ უმ შავია, თუ კი რაიმე პრობლემა ხდა იდგა იქ ადგილობრივი მოსახლეობის წინაშე და ასეთი პრობლემები ძალიან ბევრი იყო, ცხადია. ყველაფერი ეს მოგვარებული იყო სწორედ ბატონი ბიძინა ივანიშვილის, მისი საქველმოქმედო ფონდის მიერ. ანუ ეს რაიონი მთლიანად არის უზომოდ მადლიერი სწორედ იმ ქველმოქმედების და მინდა გითხრათ, რომ სწორედ ხელისუფლების გასაკეთებლად აკეთებდა ბატონი ბიძინა ივანიშვილი იქ და არა მარტო იქ, არამედ მთლიან საქართველოში. აქედან გამომდინარე, ის თუ რატომ უნდა დაუჭიროს ქართულ ოცნებას მხარი საჩხერელმა მოქალაქემ, ეს ძალიან მარტივი გასაგებია მათთვის, იმიტომ რომ სწორედ ერთადერთ ძალას, რომელსაც შესწევს არამხოლოდ საჩხერის, არამედ მთლიან საქართველოს გამოყვანა უმძიმესი პოლიტიკური სოციალურ-ეკონომიკური ვითარებიდან, ერთადერთ ძალას წარმოადგენს სწორედ ქართული ოცნება, რომელსაც ნამდვილად შეუძლია თითოეული ჩვენი თანამოქალაქის პრობლემების გადაჭრა. უმძიმესი ფსიღატაკე, უმძიმესი გაჭირვება, ძალიან ძიმე სოციალური ფონი და აქედან გამოსulis ერთადერთი საშუალება არის სწორი პროგრამული სულების, სწორი გადაწყვეტილებების მიღება, წესიერი ადამიანების მოსვლა პოლიტიკაში, რომლის გარანტიასაც იძლევა სწორი ქართული ოცნება. ძალიან დიდი მადლობა თამათამანდა გისურვებთ წარმატებებს. ჩვენ ასევე შეგვიძლია კიდევ გავესაუბროთ ერთ მაჟორიტარობის კანდიდატს, ბატონი ლევანიზორია. მოგესალმებით ბატონო ლევანს. კოალიციის ლიდერმა თქვა, რომ თქვენ ხართ ერთ-ერთი მთავარი ავტორი, ასე ვთქვათ, იმ რეფორმისა, რომელიც ასე ვთქვათ, მისი მოწონების მთავარი ის იყო, ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტრო. ეს უნდა იყოს მთავარი კრიტერიუმი, რისთვისაც ასე ვთქვათ, თქვენმა ამორჩეველმა ხმა უნდა მიქცეს. გარდა ამისა, რას პირდებით, რას ეუბნებით იმ ამორჩეველს, ასე ვთქვათ, სადაც უკვე თქვენ წარდგენილი ხართ? მთავარი კრიტერიუმი, რაც ბატონმა ბიძინამ დაასახელა, არის წარსული. წარსული გამომდინარე საკუთარი პრინციპულობიდან, გამომდინარე კანდიდატის ღირსებიდან და განვლილი გზიდან.
და ახლა ჩემ თავზე საუბარი ბუნებრივია მინდა მოკრძალებული ვიყო, მაგრამ ფაქტებს გაუშვებროთ ხაზი, სწორედ რომ რეფორმები, რაც საპატრულო კოალიციის შექმნასთან არის დაკავშირებული, რითაც სხვადასხვა ეს ხელისუფლება ხშირად ტრაბახობს. უკავშირდება არა ვანომერაბიშვილის სახელს, რომელიც ძალიან აქტუალური იყო წინა დღეების განმავლობაში, არამედ უკავშირდება სულიად სხვა გარემოებას. მაშინ ბატონი მერაბიშვილი გახლდათ სულ სხვა პოზიციაზე, ის 2005 წლის დასაწყისიდან გახდა შესოსოს მინისტრი, ხოლო საპატრულო პოლიციის შექმნა, რომელიც ძირითადად შესოსოს აკადემიის ფარგლებში განხორციელდა და დაიწყო, ხედველობაში მაქვს გაის გაუქმება და საპატრულო პოლიციის თანამშრომელთა მომზადების კურსები 2004 წლის ივნისს უკავშირდება. ანუ თქვენ თვითონ განსაუბრეთ, როდის, ვინ, რა პირობებში განათლებია, რაც შეეხება უკვე პროგრამას. ბატონება, რატომ უნდა დაგიჭირო თქვენ მხარე ამ მოწევებამ? თავარი, რასაც თქვენ გვიგებით, ძალიან სერიოზული პროგრამა მე მქონდა საშუალება უკვე გავცნობოდი და სხვადასხვა თანამონაწილეც გახდით, არამხოლოდ შესაძლებელი რეფორმების კუთხით, არამედ ჯანდაცვის რეფორმების ჯგუფის წევრიც გახდით. არის ყველა მიმართულებით კონკრეტული წინადადებები და არა იმ ფაზიოლოგიით, რომელიც ამჯამინდელმა მთავრობამ მერაბიშვილის ხელმძღვანელობით რაღაც ციფრებში გაწერილი პროგრამა შემოგვთავაზა, არამედ ჩვენ გვაქვს ახალი ფილოსოფია, ახალი მიდგომა. თუმცა ერთ-ერთ კონკრეტულ და ეს არის პრიორიტეტები, ნუ ეს მთავარ პრიორიტეტები ჯანდაცვა, ეს არის დასაქმება ბუნებრივია, ეს არის სოფლის მეურნეობა და ასე შემდეგ, განათლება განსაკუთრებით. მოდი ერთ კონკრეტულ დეტალს აღნიშნოთ. ძალიან მოკლედ, ჩვენ ძალიან ცოტა დრო გვაქვს, ერთი კონკრეტული დეტალი. აი ჯანდაცვის სფეროში ისინი ამბობენ, რომ 3 მილიარდ ჩავდებთ, მაგრამ ისინი ჩადებენ ამას ელიტური კორუფციის სისტემის პირობებში, რომელიც მათივე ჯიბის გასაგებების საფუძველი იქნება. ჩვენ არ გვინდა იმ მონოპოლიების მეშვეობით და შუამავლი კერძო სადაზღვეო კომპანიების მეშვეობით მივაწოდოთ უფასო სამედიცინო დამცველ, არამედ უშუალო პირდაპირ მოქალაქეს, ვინც სახელმწიფოსგან ვალდებულია და უფლებამოსილია მიიღოს ეს დახმარება, მივაწოდოთ ყოველგვარი კორუფციული სქემის გარეშე. აი ეს არის ასებითი განსხვავება, ამიტომ ციფრები, რითაც თავს იწონებს ხელისუფლება ელიტური კორუფციის პირობებში, კიდევ ერთხელ ამელიტურ კორუფციას და მონოპოლიურ ხელოვნებას შექმნა მონოპოლიებს აძლიერებს და მაჯიბებს ფეის ოქროს. დიდი მადლობა, თქვენ კიდევ გექნება შესაძლებლობა ასე თქვა მიმართოთ თქვენს ამომრჩევას თქვენი საპროგრამო პრიორიტეტებით. ძალიან დიდი მადლობა, ესენი იყვნენ ის ადამიანები, რომლებიც ანუ იყვნენ კეთ ქართული ოცნების სახელით, რაც შეეხება როგორც ეს კოალიციის ლიდერმა განაცხადა, ასე თქვა დაერჩენი ადამიანები, ანუ თბილისის მაჟორიტარი კანდიდატები მომავალ კვირის დასაწყისისთვის წარმოდგება, რაც შეეხება შიდა ქართლის მაჟორიტარ კანდიდატებს კი ბიძინა ივანიშვილი 15 ივლისს კვირას გორში გამართულ აქციაზე დაასახელებს. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩვა საუბრობდა. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ, კოალიცია ქართულმა ოცნებამ რამდენიმე რაიონში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები წარადგინა. სახელმწიფო მონიტორინგის სამსახური ამჯერად ტელეკომპანია მეცხრე, არხის, მაესტროსა და კავკასიის ანგარიშებით ინტერესდება. მაკონტროლებელმა ტელეკომპანიებს კოალიცია ქართულ ოცნებასთან და ფონდ კომართან გაფორმებული ხელშეკრულებების და ჩარიცხვების შესახებ ინფორმაცია მოითხოვა. კომპანიებში წერილი სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა გუშინ გაავრცელა. დავითარება ტელეკომპანია მაესტროსში წერილის მიღების შემდეგ ტელეკომპანიის ხელმძღვანელობა სახელმწიფო აუდიტის სამსახურში წარსადგენ დოკუმენტაციას ამზადებს. პარალელურად მზადდება სარჩელის ტელეკომპანიის ხელმძღვანელობა ანტენების დაყადაღებას აპროტესტებს. არის თუ არა რაიმე უკანონობა სარეკლამო ხელშეკრულებებთან დაკავშირებით და როდის მიმართავს სასამართლოს ტელეკომპანია თემას? მარხა შტადუა განაგრძობს, ის ახლა პირდაპირ ეთერში საუბრობს მარხას გისმენთ. ჩვენ ბოდიშს ვიხდით ტექნიკური ხარვეზებით, მალხას სოდნო მოგვიანებით ჩავთავთ. არასამთავრობო ორგანიზაციები სპეციალურ განცხადებას ავრცელებენ მაესტროს სატელიტური თეფშების დაყადაღების გამო. კოალიცია სამოქალაქო განვითარებისთვის წევრი ორგანიზაციები მიიჩნევენ, რომ როგორც პროკურატურის, ასევე სასამართლოს მოქმედება ცალსახად მიმართულია თავისუფალი მედია საშუალებების წინააღმდეგ. თავისთავად ხელს უშლის საზოგადოებისთვის ობიექტური ინფორმაციის და ალტერნატიული აზრის მიწოდებას. მით უმეტეს მაშინ, როდესაც დამოუკიდებელი მედია საშუალებების მუშაობა განსაკუთრებულ მნიშვნელობას იძენს საარჩევნო პერიოდში. მიგვაჩნია, რომ ასეთი ტიპის გადაწყვეტილება ეჭქვეშ დააყენებს 2012 წლის ოქტომბერში საპარლამენტო არჩევნების დემოკრატიულად და გამჭვირვალედ ჩატარებას. მოუწოდებთ საქართველოს პრეზიდენტს, მთავრობას, საქართველოს სახალხო დამცველს, საქართველოში აკრედიტებულ დიპლომატიურ წარმომადგენლობებს და საერთაშორისო ორგანიზაციებს მკაცრად შეაფასონ აღნიშნული მოქმედება, რათა უმოკლეს დროში უზრუნველყოფილი იქნეს დამოუკიდებელი მედიის თავისუფლება. აღნიშნულია არასამთავრობო ორგანიზაციების განცხადებაში.
სატელიტური ანტენების დაყადაღების ფართს მედია საშუალებებით ეხმაურებიან. სპეციალურ განცხადებას ავრცელებს პალიტრა მედია, სადაც წერია, რომ ნებისმიერი ბრალდება განსაკუთრებით მედია საშუალებების მიმართ მაქსიმალურად დასაბუთებული გამოძიება კი გამჭვირვალე უნდა იყოს, რათა საზოგადოებას არ ქონდეს უპასუხო კითხვები და არ გაჩნდეს ეჭვი სიტყვის თავისუფლების შეზღუდვაზე. მოუწოდებთ ხელისუფლებას თავი შეიკავონ მსგავსი რადიკალური ღონისძიებებისგან და მისცენ ტელეკომპანია მაესტროს მაუწყებლობის და განვითარების შეუზღუდავი შესაძლებლობა. ეს არის ფრაგმენტი პალიტრა მედიის განცხადებიდან. საჩერპლულ უბრუნდებით მალხას ჭრადუას, მალხას დისმენთ. მალხას დისმენთ, პირდაპირ ეთერში ხარ. სობაჩ, მე ხელს მიჭირავს დოკუმენტი, რომლის თანახმადაც კონტროლის პალატის ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა ტელესამომავწყებლო კომპანია მაესტროს ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა მოსთხოვა ის ხარჯები, რომელიც სარეკლამო მომსახურების მიზნით ამა თუ იმ პოლიტიკურმა სუბიექტმა გადაუხადა ტელეკომპანია მაესტროს, ჰქონდა თუ არა მას ამის უფლება და რავადებში წარუდგენს საკუთარ პასუხს და მონაცემებს ტელეკომპანია მაესტრო მონიტორინგის სამსახურს. ჩვენ შეგვიძლია ამ კითხვით გადავიდეთ ტელეკომპანია მაესტროს ერთ-ერთ დამბუსნებელთან, მამგაყბონთან, რომელიც ჩვენს გვერდით იმყოფება. ბატონო მამგა, რავადებში ნაპირებთ პასუხი გასცეთ ნათია მოგელაძის უწყებას. ამ მხრივ ჩვენ ყველაფერი წესრიგში გვაქვს, დღეს ან ხვალ ალბათ უპასუხებთ, გაუგზავნით ყველანაირ დოკუმენტაციას. ელოდით თუ არა ვთქვათ, რომ მოგელაძის უწყება ამ კითხვით შემოვიდა და თქვენს უწყებაში? ქალბატონი მოგელაძისგან ალბათ არ იყო ეს მოულოდნელი ჩვენთვის, თუმცა კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ ამ მხრივ ჩვენთან ძალიან დიდი სიმკაცრეა, ყველაფერი არის კანონის ფარგლებში. კეთილი და მინდა კითხოთ ყადაღის დადებასთან დაკავშირებით, გუშინ ცნობილი გახდა, რომ 8000 თეფში, რომელიც ეკუთვნის ტელეკომპანია მაესტროს, არის დაყადაღებული საბაჟოზე. გუშინ სამხრივად შეფასდა ეს გადაწყვეტილება, როგორც მედიაზე მორიგიზაცოლა. თავად რას ფიქრობენ თქვენს მაუწყებლობაში მენეჯმენტის წარმომადგენლები და დამფუძნებლები? რა თქმა უნდა, ცალსახად ეს არის ეწოლა მედიაზე, ეს არის თავისუფალი სიტყვის ჩახშობა. ეს პირველი მაგალითი არ არის არც ერთი საქმე და ასეთი ძალიან ბევრია პროკურატურაში, რომელიც ეხება მაესტროს, ეს არის მაესტროს აფეთქება, აპარატურის დამტრევა, ჟურნალისტების ცემა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გამოძებული არ არის და არანაირი რეაგირება არ არის. ეს რო იყოს პირველი შემთხვევა, შეიძლება დაეჭებულიყო ადამიანი, მაგრამ ეს არის მთელი რიგი შემთხვევებისა, რომელიც მიმართულია დამოუკიდებელი მედიის წინააღმდეგ. დიდი მადლობა. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენს პირდაპირ ეთერში საუბრობდა ტელეკომპანია მაესტროს ერთ-ერთი დამსწრებელი მამგაყლუნტი. ჩვენთვის ასევე ცნობილი ინფორმაციით, დღეს მაესტროს ადვოკატი დიმიტრი გაპონია შეიტანს სააპელაციო სასამართლოში სარჩელს ყადაღის დადებასთან დაკავშირებით, თუმცა როგორც ტელეკომპანიის მენეჯმენტში ამბობენ, მათ არ აქვთ იმის იმედი, რომ სააპელაციო სასამართლო დააკმაყოფილებს გაპონია სარჩელს. პირდაპირ ეთერში მალხა შკადუა გვერთვებოდა ტელეკომპანიებისა და სახელმწიფო აუდიტის საქმეს. ჩვენ მომდევნო გამოშვებებში საუბრობდებით. მანამდე კი აღსრულების ეროვნული ბიურომ ქართულ ჯგუფისა და პროგრეს ბანკის აღსრულებას დაქვემდებარებული ქონება იძულებითი მართვის რეჟიმში გადაიყვანა. საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება იუსტიციის უწყებამ უკვე მიიღო დღეიდან დაყადაღებულ აქტივებს სახელმწიფო აღმასრულებელს დაქვემდებარებული ქონების მმართველი ჩაიბარებს, რომლის ვინაობაც რამდენიმე წუთის წინ გახდა ცნობილი. იძულებით მმართველად აღსრულების ბიურო ვლადიმერ უგულავა დანიშნა. მის მიერ განხორციელებული იძულებითი მართვის შედეგად ამოღებული თანხებით მოხდება კრედიტორის დაკმაყოფილება. ქართულ ჯგუფისა და პროგრეს ბანკის აქციონერებს ჩამოერთმევა ფონების დანჭარგვის, სარგებლობისა და ადმინისტრაციული პოლიტიკის განხორციელების უფლება. განუსაზღვრელი ვადის განმავლობაში კერძო საკუთრება სახელმწიფო ქონება გახდება. აღსრულების ბიუროს გადაწყვეტილებას ქართულ ჯგუფის ადვოკატები მესაკუთრეთა ინტერესების ხელყოფასთან აიგივებენ. ამ აზრზე ხელის აღება არნიშნავს იმას, რომ მათ უკანონობაზე აიღეს ხელი, მათ შეფარულად განახორციელეს იგივე მიზანი, რადგან თუ კი ამ ქონებით განუსაზღვრელი დროის განმავლობაში ისე ისარგებლებს სახელმწიფო და ისე მართავს როგორც საკუთარს, მაშინ ეს იგივე საკუთრების ფარული ჩამორთმევა არის. ანუ თითქოს გარეგნულად საკუთრება უცვლელია და შინაარსობრივად იგივე შედეგი დგება. ინციდენტი გორში ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებმა საინფორმაციო სააგენტო ინფოცხრის კამერა დაამტვრიეს. გორის რაიონის სოფელ ზეღდულეთში მოსახლეობასთან ქართული ოცნების ლიდერების შეხვედრის ჩაშლა ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებმა სცადეს. ადგილობრივების განმარტებით ქალბატონი, რომელიც შეხვედრაზე ყველაზე მეტს აქტიურობდა, ადგილობრივ ხელისუფლებას სხვა სოფლებიდან ჰყავდა მოყვანილი. ნაციონალურობის აქტიურობის მიუხედავად შეხვედრა მაინც შედრა და მოსახლეობამ საკუთარ პრობლემებზე ღიად ისაუბრა.
დროიდან მივიდა სასტრატო. ეხა მოვიდა ივანიშვილი დაალაგებულ ქვეყანაში. აქამდე სად იყო? რუსებმა გამოგზავნეს? არ გმინდა და იმიტომ მოვედი. სააკაშვილის ამდენ ნიხნის შრომას ხალხი უგდებს ხალხი. ეგრეა, ივანიშვილი არ მინდა ხალხს, ხო შეიძლება რომ გამოსვლა. ნაციონალი ვარ, რა თქმა უნდა. ეს არის ადგილობრივი განგეობის წარმომადგენელი, ზოგის და, ზოგის ცოლი. არ ვიცი, რატო აქტიურობენ, ალბათ ეს არის ზემოდან დავალებული, რომ ჩაიშალოს შენი შეხვედრები. მაგრამ ხალხში რამხელა მუხტია, ხალხს უჭირს ხალხო. ეს არის სინამდვილე, ეს არის რეალობა. 3-4 კაცის ძახილი ამას ვერ შეაჩერებს, რაც ჩვენ დაწყებული გვაქვს, რაც ამ ხალხის ნება, ამ ხალხის სურვილია. ჩვენ ყველას გვინდა ერთიანი, ძლიერი, სამართლიანი, დასაქმებული საქართველო ქონდეს და ჩვენ ამას აუცილებლად მივახსნებთ ოქტომბერში. ქართული ოცნება გორში 15 ივლისს დაგეგმილი აქციისთვის ემზადება. კოალიციის ლიდერები გორის მუნიციპალიტეტის 10-მდე სოფელში იყვნენ და მოსახლეობას სამომავლო აქციის თარიღი და ადგილმდებარეობა გააცნეს. შეხვედრას ქართული ოცნების წევრებსა და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს შორის სიტყვიერი დაპირისპირებაც მოხდა. განსაკუთრებული აქტიურობი ტერიტორიული ორგანოების რწმუნებულები და მათი ნათესავები გამოირჩეოდნენ. კოალიციის წევრები შიდა ქართლის რამდენიმე სოფელში მოსახლეობასთან შეხვედრას დღესაც აპირებენ. ხელისუფლებისგან დადგმული და ინსპირებული, იმიტომ რომ ხალხს სრულიად სხვა განწყობა აქვს. ხალხი მოტივირებულია, ხალხი ზადარისულებებისათვის, ხალხი თუნდაცულებები, ხალხი ხარს უჭერს ქართულ ოცნებას. თუმცა ყველა სოფელში არის 1-2 ადამიანი, რომელიც გამოდის და ყვირის, სად იყო ომის დროს ბიზინა ივანიშვილი. ბიზინა ივანიშვილი იყო საქართველოში, ხმარებოდა ქართულ ხალხს, იდგა ქართული ხალხის გვერდით. ძირითადად ყველგან ყველა სოფელში ხდება ერთი და იგივე ხალხი, არის დავალებული აქ, არის თვითონ განგებელი დადეს, აფრთხილებს ხალხს, რომ დილიდანვე არიან მობილიზებულები, რომ ჩამოდიან ქართული ოცნების ხალხი და ყველანაირად შეუშალეთ ხელი, რომ არ მიიღონ ხალხმა ინფორმაცია. ქართული ოცნების მოსახლეობასთან შეხვედრა ხაშურის რაიონის სოფელ ბუღაურშიც დაძაბული გამოდგა. გარემოს დაცვის მინისტრის გოგა ხაჩიძის მშობლიურ სოფელში ჩასულ კოალიციის ლიდერებს ღიად დაუპირისპირდნენ მინისტრის და ეკა ხაჩიძე და მამა მევლუთ ხაჩიძე. დაიგეგმა დილიდან როგორც ხედავთ ერთხელ თითქოსა ჩაშალეს შეხვედრა, აი მიიღეს 210 ადამიანი, თუ რა ვიცი რამდენი ადამიანი მოვიდა შეხვედრაზე. ეს არის აი უგუნური ხალხის უგუნური საქციელი. ა პრეზიდენტის ხავთ ისეთი ხარდაჭერები ყოს კონკრეტულად ამ რაიონში და ამ სოფელში. ადამიანებმა რა დააშავეს, ვისაც ჩვენთან ურთიერთობა უნდა და ნორმალური. ჩვენ ხო არავის არაფერში არ ვეცილებთ. არავის არაფერს არ ვართმევთ. გვინდა ხალხთან ნორმალური ურთიერთობა. დაგონებო თავი რა. შეგვეშვან. მიხედო თავიანთ მერაბის თუ სააკაშოს ან წაწაღებულ პოლიტიკოსებს. სახალხო დამცველი გიორგი ტუღუში რეკომენდაციით მიმართავს საქართველოს მთავარ პროკურორს დაიწყოს გამოძიება მოქალაქე გიორგი თავთარაძის ცემის ფაქტთან დაკავშირებით. ომბუდსმენის აპარატში აცხადებენ, რომ მათი წარმომადგენელი დაზარალებულ შეხვდა, რომელმაც მათ მოუთხრო, რომ 2012 წლის სამივლის მეგობრებთან ერთად სოფელ ანაკლიაში საზაფხულო ბანაკის მიმდებარე ტერიტორიაზე მეგობრებთან ერთად ღამის დათენებას აპირებდა. მათთან მისულმა პოლიციელებმა ისინი ალკოჰოლური ტესტის ჩასატარებლად პოლიციის განყოფილებაში გადაიყვანეს. თავთარაძე მათ თხოვა არ დაეკისრებინათ ადმინისტრაციული ჯარიმა, რადგან მას უკვე ჰქონდა დაკისრებული ეს სახელი. ამის გამო პოლიციელებმა თავთარაძეს და მის მეგობრებს სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს. ომბუდსმენის ცნობით მომხდარი შემდეგ დაზარალებულს უჭირს მეტყველება. ამასთან სამედიცინო ბარათში გაკეთებული ჩანაწერების მიხედვით თავთარაძეს სამედიცინო ნაწილში შესვლისას აღენიშნებოდა ნევროზული მდგომარეობა, ნაკაწრი ჭრილობები თავისა და გულმჭერდის არეში.
ეთერში ახალი 12-ზე მართლმადიდებელი სამყარო დღეს პეტრე პავლობას წმინდა მოციქულების პეტრეს და პავლეს ხსენების დღეს აღნიშნავს. ქრისტეს მოწაფეთა მოციქულთა შორის მართლმადიდებელი ეკლესია განსაკუთრებულ პატივს წმინდა პეტრე და წმინდა პავლე მოციქულებს მიერდებს. მათ თავმოციქულები ეწოდება წმინდა მოციქული პეტრე, წმინდა მოციქულ ანდრია პირველწოდებულის უფროსი ძმა იყო უფლის ხმობამდე ისინი გალილეის ტბასთან მდებარე პატარა ქალაქ ბეთსაიდის მეთევზეები იყვნენ. წმინდა თავთა მოციქულთა პეტრესა და პავლეს სახელზე პირველი ტაძრები რომსა და კონსტანტინოპოლში მეოთხე საუკუნეში წმინდა მოციქულთა სტორმა კონსტანტინე დიდმა აღმართა. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე წირვალოცვა სამების საკათედრო ტაძარში აღავლეს პეტრე პავლობის დღესასწაულს წინ ერთიანი პეტრე პავლობის მარხვა უძღოდა, რომელიც 11 ივნის დაიწყო და დღეს საზეიმო ლიტურგიის შემდეგ დასრულდება. წირვა სამების საკათედრო ტაძარში ჩვენი კორესპონდენტი ხათუნა ქარდავა ესწრება, ის ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. ხათუნა, გისმენთ. მოგესალმებით. წირვა დასრულდა სამების საკათედრო ტაძარში, რომელმა აქ თავმოყრა დილიდანვე იწყო, მალე პატრიარქის ქადაგება დაიწყება. მართლმადიდებლური ეკლესია პეტრესა და პავლე მოციქულების ხსენების დღეს აღნიშნავს. დევანდელ დღეს თავიდა თავი პეტრე პავლე მართლმადიდებელი ეკლესიისა, ჩვენი ეკლესიისა, ჩვენი ყოფის, ჩვენი სულიერი მდგომარეობის. რა უნდა ვთქვა, ამდენი ხალხი მთლიანად მართლმადიდებელი სამყარო საქართველო ფერსედგა და დაბრწყინებული თვალებით გულით ეგებება ამ არაჩვეულებრივ დღეს. პეტრე მოციქული მდიდარი ებრაელის ოჯახიდან იყო. ის ორივე თვალით უსინათლო იყო, თუმცა მას შემდეგ, რაც მოციქულმა ანანიამ მას თვალები აუხილა, სწორედ ამის შემდეგ იწამა ღმერთი და ქრისტიანობის ქადაგება ამის შემდეგ დაიწყო. პავლე მოციქული კი წმინდა ანდრია წოდებულის ძმა იყო. ასევე დღეს გაიხსნა პეტრე პავლობის მარხვა, რომელიც წელს 4 კვირის განმავლობაში გრძელდებოდა. დიდი მადლობა, ეს იყო ხათუნა ქარდავა სამების საკათედრო ტაძრიდან. შვილთა 23 საყოველთაო ნათლობა ხვალსვეტი ცხოვლობას გაიმართება, ამჯერად უწმინდესის ნათლული კიდევ 510 შვილი გახდება. ნათლობა სამების ლავრის სულიწმინდის სახელობის სანათლავ ტაძარში მოხდება. მონათლულებს ტრადიციულად ჯვარს, ნათლობის მოწმობა, სახარებას და სანთლებს აჩუქებენ. ნათლობის დასრულების შემდეგ კი სანათლავში უწმინდესი მიბრძანდება და საკუთარ ნათლულებს დალოცავს. კათოლიკოს პატრიარქის ნათლული უკვე 11,907 ბავშვია. ისინი ჯვარდაწერილი ოჯახების მესამე და მეტი შვილები არიან. და გამოშვებას დღის სხვა სიახლეებით განვარწობთ. ბოლნიში აფხაზეთიდან დევნილი 15 ოჯახი დაუსაძლეს პირობებში ცხოვრობს. ბინა, სადაც ისინი არიან ჩასახლებული ავარიულ მდგომარეობაშია, მათ დახმარებისთვის ადგილობრივ ხელისუფლებას და პრეზიდენტის ადმინისტრაციას მიმართეს, თუმცა დევნილების პრობლემით არავინ დაინტერესებულა. აფხაზეთიდან დევნილი მაყვალა მანაგაძე დღემდე უშედეგოდ ცდილობს საცხოვრებელი ფართის პრობლემის მოგვარებას. ბინა, სადაც ის არის ჩასახლებული, ავარიული და საცხოვრებლად გამოუსადეგარია. მაყვალა მანაგაძე ადგილობრივი ხელისუფლებისგან ახალი საცხოვრებელი ფართით უზრუნველყოფას ითხოვს. დღესდღეობით კედლებიც ინგრევა, პოლიც ინგრევა, ყველაფერი, მაგრამ როცა რა დროს არ უნდა გამევიდეს, უნდა დავტოვო და უნდა წევიდე. დანაპირები ბევრს გვირდებია, მაგრამ ბევრი პუსტა. საცხოვრებელი ფართით უზრუნველყოფის მიზნით იძულებით გადაადგილებულმა 15 ოჯახმა დახმარების თხოვნით ბოლნისის ადგილობრივ გამგეობას, შემდეგ კი პრეზიდენტის ადმინისტრაციას მიმართა. თუმცა, როგორც თავად ამბობენ, მათი პრობლემით არავინ დაინტერესებულა. არა გვაქვს სახლი ჩვენი კარი, არაფერი. მიუმართეთ, ვისაც მიმართავთ, ყველანი ვარსკვლავნებია. ბატონო გამგებელმა, არ გვაწერი ხართ. აბა, ვის ვაწერი ვარ, ჩვენ გაგვაკიდეო. ბატონი პრეზიდენტის გვატყვილებს, აფხაზეთის სამინისტროს გვატყვილებს და რუსთავის გვატყვილებს ჩვენ. ხან იქეთ ბაგზამიან, ხან აქეთ და არავისგან არაფერი, არავით არის დახმარებას აღარ ველოდები. და რას ვიპირებენ? ერთი გაგვაგებიო საერთ ემთავრობა. ბოლნისის მუნიციპალიტეტის სოციალური დახმარებისა და მიგრაციის სამსახურის უფროსი გოჩა თაგვაძე აღნიშნავს, რომ ადგილობრივ დევნილებზე პასუხისმგებლობა ტოლვილთა და განსახლების სამინისტროს ქვემო ქართლის სამმართველოს ეკისრება.
კონკრეტულ შემთხვევაში ეს დევნილები, რომლებიც ასე ვთქვათ, მიმართეს ცენტრალურ მთავრობას ბოლნისიდან, ესენი ხდებიან ამ პროგრამის მეორე ეტაპზე, სადაც გათვალისწინებული იქნება მათი საცხოვრებელი ფართები დაზრუნველყოფა. ეს არის სტრატეგიული გეგმა ქვეყნის ტელეკომპანიის მასშტაბით, რომელიც მოქმედებს და ამ შემთხვევაში ბოლნისის მუნიციპალიტეტის კომპეტენციაში არ შედის ეს საკითხი, ეს კონკრეტული საკითხი. როგორც მუნიციპალიტეტის სოციალური დახმარებისა და მიგრაციის სამსახურში განმარტავენ, ხელისუფლების მიერ შემუშავებული პროგრამის მეორე ეტაპი 2013 წელს დასრულდება და აფხაზეთიდან დევნილ ოჯახებს საცხოვრებელი ფართის პრობლემა აღარ ექნებათ. უბედური შემთხვევის შედეგად თელავის მუნიციპალიტეტის სოფელ ყარაჯალაში 30 წლის დელა ტახაბრიშვილის სახლის დემონტაჟის დროს ნანგრევებში მოყვადა ადრილზე გარდაიცვალა. ორი შუახნის მამაკაცი კი სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადამ რაიონულ საავადმყოფოში სხეულის დაჟეჟილობით და კიდურების მოტეხილობით მოათავსა. ექიმების თქმით, დაშავებულთა მდგომარეობა სტაბილურია. ხმა გავიგეთ, რომ რაღაცა მოუდა, კედელი დაანგრია და ბიჭი დაიღუპა და მოვიდეთ ირილეთ და მოვიდეთ საწყალი ახალგაზრდა ბიჭი ყოფილა და შემოიყვანეს თელავის რაიონის ავადმყოფოში პაციენტი ბატონაშვილი. მისი გადმოცემით, მშენებლობის დროს ჩამოინგრა კედელი და მის ანგრევების ქვეშ მოყვა. მიიღო ტრავმა წელის და ორივე ქვემო კიდურის. მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. სოციალური დახმარების გარეშე მეორე მსოფლიო ომის ვეტერანი 92 წლის მარიამ ბურდული უკვე ერთი წელია სოციალურ დახმარებას ვეღარ იღებს. სოფელ მლეთას მცხოვრები ამბობს, რომ გასული წლის ოქტომბერში სოციალური დახმარების სააგენტოდან მიაკითხეს, სახლი დაათვალიერეს და უთხრეს, რომ მას დახმარება არ ეკუთვნოდა. ამასთან მარიამ ბურდულის თქმით, სააგენტოს წარმომადგენლებმა ისიც აღნიშნეს, რომ ვეტერანის შვილიშვილებს ავტომობილები ჰყავთ, შესაბამისად მათ ბებიას დახმარება არ ეკუთვნის. არადა ბურდული მლეთაში მარტო ცხოვრობს, მასთან ათესებები მხოლოდ მოსანახულებლად ჩადიან. რუსეთის სოციალური მომსახურების ცენტრში მეორე მსოფლიო ომის ვეტერანის შესახებ ინფორმაციის მიწოდებაზე უარი გითხრეს. გათახარდა, არაფერ გიჭირს, რა ვიცი უნდა. აბა საქონელი გავს რომ არაფერ არ მგავს მეთქე საქონელი. ასკათ ამეთ არ შეფერე. ნუ და ვიეგ დოკუმენტები ნახარა. და და წერა და არაფერი მეთქრა და წად, მართა თქო არ მეკუთვნის. და ეგაი ჯეთურის რაიონის სოფელ გეზრულის მოსახლეობა წაბლის ტყის მასობრივ ჭრას აპროტესტებს. კომპანია ვუდ ექსპორტს ეკონომიკის სამინისტროს მიერ დაცემული ხუთწლიანი ლიცენზიის თანახმად მხოლოდ სანიტარული ჭრის უფლება აქვს, რაც დაავადებული და გამხმარი ხეების მოჭრას გულისხმობს. ადგილობრივების მტკიცებით კი კომპანიის წარმომადგენლები ჯანმრთელ ხეებს აჭრიან, რის გამოც სოფელს მეცხრე საფრთხე ექნება. არის დაავადებული ხეთქი, რომელიც მოჭრას ითვალისწინებს კანონია. დანაშაულ ის კერალის, ვინც ხა წვის, დანაშაულ ის პირია, ვინც ხა გაყიდა ეს ტყები საბოლოოდ. ტყე თუ აღარ იქნება ყველაფერი გეიჩეხა და იმას მეწყერი შეგვაწუხებს, მე ეს თავის სავათა ყველაფერი. არ არის კარგი, მაგრამ რა ვქნათ? ჩვენ რა არაფერი არ შეგვიძლია ჩვენ? გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვრცობ ცირის ეროვნული საბჭო ბაშარ ასათან მოლაპარაკებას გამორიცხავს ოპოზიციის ლიდერები დამასკოში კოფი ანანის ვიზიტს გამოეხმაურნენ. ასადის მოწინააღმდეგეების განცხადებით რეჟიმთან დიალოგს აზრი არ აქვს და კონფლიქტის მოგვარების ერთადერთი გზა პრეზიდენტის გადადგომა. სამოქალაქო ომის დაწყებიდან 16 თვე გავიდა ოპოზიციის მტკიცებით კონფლიქტის შედეგად 17000-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა. პაკისტანში თალიბების საპატიმროს დაესხნენ თავს ტერორისტებმა ციხის 9 თანამშრომელი მოკლეს. შემთხვევა ქვეყნის ჩრდილოეთ ნაწილში მოხდა. ბოლო თვეებში ავღანეთის საზღვრის სიახლოვეს ტერორისტები გაარტიობდნენ. თალიბები პაკისტანელ სამხედროებს და პოლიციელებს თითქმის ყოველდღე ესხმიან თავს. ბოლო ორ კვირაში 20-ზე მეტი პაკისტანელი ჯარისკაცი მოკლეს. ამ დროისთვის სულ ეს იყო ახალი ამბები. თეთრში 3 საათზე დავრუნდებით. დაგვალოდეთ.